მოგესალმებით ხალხო, რო ხართ? დღეს ჩვენ მორტის ავქაშებთ 30 რანკზე. ანუ როცა თემა არის ამ ქუდს ვუკეთებ და თემა არის, დავაი თემა 30 რანკი ხალხო, თემა არა. წეღან 26-ზე კი ვიყავ და 25-ზე რომ მაგვეც წინა ვიდეოში, მაგრამ ვიდეოს ვიღებდი ცალკე, მაგრამ გამეთიშა და ეხლა ყველა ვიდეოც წავშალე, მარტო ერთი ვიდეო 36 წამიანი დავტოვე, ანუ ეს გადასაღები ხომ გადმოვწერე ხალხო. რაღაცა ვიდეო უნდა გადაგიღო, რო თორე არ იმას იზამთ, აი 36 წამიანი ვიდეო გადავიღე. აი აქ რო აი აქ Power Cube როგორ არ უნდა იდოს მეთქი და Power Cube გაიჩნდა. სურპრიზ! აი ეხლა დამერხება სურპრიზ ბრატ. აი ეხლა მეტყვიან სურპრიზ. ხალხო, არ გავიწყოთ ვიდეო, დალაიქოთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და გააქტიუროთ ზარზღლაკი. და 200 გამომწერის დავადიოთ ხალხო, წინა ვიდეოს ნახვები არ ქონდა რა ძალიან. არც ნახვები არ ქონდა, არც ლაიქები, ხალხო, რა ხდება, არ ვაქტიურობთ ცოტა. ბრავოს არც ის კონტენტი არ მოგწონთ, მაშინ მალე 200 გამომწერზე ამიყვანოთ და დავიწყო მაინკრაფტის კონტენტი. თან უკვე მე სახლი ავაშენე და იქნება ორსართულიანი. აუ რა, აუ ამ ვიდეოში იმენა სულ შავ ეკრანს და წამებს ვუყურებთ. და ქვისგან არის გაკეთებული ხალხო სახლი. აჰა, დაგასპოილერებთ. ორსართულიანი არის და ქვისგან არის გაკეთებული. იქ ცალკე კიდევ რაღაცებს ჩავამატებ. აი ქალაქებს და ეგეთ რაღაცებს. ხალხო და ეს ვიდეო თუ არ ავა 4 ლაიქს არ გამოვა შემდეგ, აი არ დაიდება რა შემდეგი ეპიზოდი. და სხვა ვიდეო დაიდება რა. ანუ იქ ფენგის ავქაჩო მაქსიმალურზე, მაგრამ თუ არა 4 ლაიქზე, არა, თუ არა 10 ლაიქზე სხვა ვიდეოს დავდებ 4 ლაიქზე. ვლაიქებთ თუ 4 ლაიქზე ვა ფენგის ავქაჩო მაქსზე ხალხო. უკვე 28 რანკი დაიდო. შევიდეთ. და რა ვიდეო იქნება შემდეგი ხალხო? არ ვიცი. თუ 4 ლაიქზე აიყვან, მეცოდინება ფენგი მაქსიმალურზე. ნუ ეხლა რა ვქნათ ხალხო, ეგრეა რა. მაგრამ ჩემი ნამდვილი აკაუნტი ყველაფერს ჯობია რა. როგორც ჩემპიონებს ხალხო, ანუ ის ჩემპიონის ის აკაუნტი რომ ხო მეც პირველ ადგილზე რომ არის. ეგეთი აკაუნტი მქონდა მეც. იმიტომ რომ მე ბაგები მაქვს. ბაგებით ვიცი აქ ანუ ხალხო, 8 რანკზეა ხვალ. სადღაც დამავიწყდა სად უნდა შეხვიდე. მაგ ვიდეოს თავიდან ვუყურებ და გამახსენდება. მაგ რომ შეხვალ 8 რანკზე ვქაჩო და 90 მაქსიმალურზე ყავს. მაგრამ პირველზე რატომ არ ვარ არ ვიცი. ალბათ პირველმა ვინ დაასრულა თუ რა ხდება. აუ ეს რა ბანძობას კინა 29 ჯემიანი. ეს პამიდორის კიტრივით უნდა გავთალო ესე. პამიდორის კიტრივით ახალი სიტყვა, ახალი აღმოჩენა. ხალხო, ძალიან მალე ჩამომივა ახალი მიკროფონი. ნუ ეხლა როგორი მიკროფონი მაქვს ხალხო, იცით? აი რაღაც ესე დასამაგრებელი რომ პატარა რა ხო იცით? რაღაც ეგეთი მაქვს. მეორე ადგილი გვაწყობს. მაგრამ თუ პირველი გინდა შენ კოლტი კუნა ლამაზი კუნა, იყოს პირველი. აუ და ვიდეოს რო ვიღებდი, ო ნოლი ბრავოლერი დარჩა რა, მე რო ვეჯიბრებოდი ერთი. ის რამდენი ფაუერ ქიუბი იყო 80 ვთვალე. მე რომ ვეჯიბრებოდი ხალხო, ანუ ერთი ერთს ვიყავით მაგ დარჩენილები და ის რომ მოვკალი, მეც მოვკვდი რა, ერთი და იგივე წვენი მოყვე ესე. და ესე რომ მოვკვდი ნოლი ბრაულერი დარჩა და არც პირველ ადგილზე გავედი და არც მეორეზე და მაგასაც იგივე დავწერ და ალბათ. და ეს ვიდეო ავიყვანოთ 4 ლაიქს ხალხო. ანუ რამდენი გამომწერიც ვართ, იმდენი ლაიქი. დავაი, რამდენი გამომწერიც ვართ, იმდენი ლაიქი. მოვკლათ ეხლა. ეხლა ჯუმად იმიტომ ვარ, რომ ჯუმად უნდა მივეპარო ეხლა და კონცენტრირება მჭირდება. ხალხო, იცოდით თუ არა, რომ აი მორტისის, აი ეს გრძელი ტყვია უდრის მის ესეთ პატარა ორ ტყვიას. თუ თუ იცოდით ამ ვიდეოს უეჭველი ვალაიქებთ. აუ ნახე მოკვდა ფუჭ. ვაიმე აქ რამე ხო არ ხდება, პუფსიკ. კი, მორტისი მხვდება და აუ. აუ, ჩემი სახე გამაძრა ამ მორტისმა იმენა. აუ, კაი რა, მეორე ადგილი თუ მესამე. 39-ზე მაინც ავქაჩი. ხა მორტის. და აი მორტის ხომ არ დაგს, ხა ცოტა გაგრილდე მორტის. გაჯეტი შევცვალო, დავაი ეს გაჯეტი ვნახოთ. მორტი ცოტა გაგრილდე მორტის არ დაგცხს მორტის. გავაგრილდე ცოტა დაცხა რა მახალ თავს, ანუ ცოტა დაცხა ხალხო. მაგრამ ამ აკაუნტზე ახლა ხალხო ჩემს ნამდვილ აკაუნტზე ვერ გადავალ რა, იმიტომ რომ ეს ჩემმა გამომწერმა მაჩუქა. და ისიამოვნოს. აუ შედი მალე თავიდან შევალ. ვადა. ვატაკე რა ხალხო. ცუდი სიტყვის თქმას არ ვატარებ, ანუ ვატაკე რა. ანუ პლანშეტი რომ მაგ და პლანშეტს ვატაკე. ო ჩვენ ესე იგი ბარნი და მენდის უნდა ვატაკოთ ჩემნი ჩამი. ას კოქის არა ბარნი და მენდი, აი იქით. არა და ჩემს გვერდით იყო და მართლა ჩემს გვერდით დასპაუნდა. ამიტომ ჩემნი ჩამი უნდა გაატაკო. Power Cube-ი ამახიეთ ბიჭო. აუ ეხლა ამას შევფუშავ 7 წამში, მაცადე აქ გავიტყუო, მაცადე. აქ შემოვიტყუო, მაცადე ერთი. შემოდი პუფსიკ, შემოდი. რა მტკიცებულება გაქვს ბრატ, რომ აი აქ ვარ მართლა. შოთამ ჩაგიერიცხა ნაპოლეონის ფოლი თუ რა ხდება? ხალხო, ეს შოთა დარბაზიდან რომ ეხლა ოდესმე ხალხო თქვენ მოგხსენიათ რომ შოთა დარბაზიდან თვითონ ჩაგირიცხოთ 5 ლარი? ან ოდესმე თქვენ შოთა დარბაზიძეზე 100 ლარი ჩაგირიცხავთ? ან მილიარდი, ტრილიარდი, 7 მილიონი, 7 მილიონი მეც მაგარი ვარ. ანუ კობილი მაქვს ამოხებული და კარგად ვერ ვლაპარაკობ ეხლა რა. აა, ვინ მოკლა? ავა მოკლა, ავა. 1 2 3. ხ უნდა ეს მე ვარ მორტისი. ეხლა ხალხო ესე მორტისის სახე შევყურეთ იმ რასასაცილოა. ნახეთ მორტისის სახე. აი ეხლა სადაც შებრუნდება სახე, ესე იგი იქა ბრაულერი და უყურებს. სულ მე ეგრე ვპოულობ ბრაულერებს ზოგჯერ ვიდეოს რო არ ვიღებ. მაცადე? სახე საიტკინა? მაცადე? ჩემი არ ვარ გვერდზე. ამათ ვუყურებ იმენა თვალებში, თვალები, ჯოინადამ მოგვიგ ჯოინადამ. აუ, შენი სუპერ რეირი. ხალხო შეხედეთ. ამის დახურვაზე ეხლა რა ვიდეო უნდა გავაკეთო, ნახევარზე მეტი გავლილი მაქვს. ნეტა შემდეგი ბრაულერსის ოდის გამოვა ხალხო. რომ მორტისი მყავს, აი ვინმე უფრო ვინ ბრაულერი კენჯიზე გამოვიდეს რამე რა. კენჯი. კენჯი სუპერი არის, აი როცა აი როგორც რაღაც ნახევარ HP-ზე რო ხარ რა, ნახევარი ცოტა დაბლა და კენჯი თავის სუპერს ჩართავს, აი მაგას გიბლატავება. მოდი. აა ეს გაჯეტი სულ და მოვიწყო და მე ვარ წითელი მორტისი. იმიტომ რომ 30 რანგზე ვარ და ნუ მართა. ხო გრიფი მოკლა, მაგრამ სახელებით გრიფი მოკლა მართა. მართა ექვა. თუ მართლა ეწერა, არა მართა ერქვა. ყოველ იმ 30 რანგზე ვყავს და ეს წითელი გაჯეტიც უნდა გამოვიყენო, იმიტომ რომ 30 რანგი ზონაში უნდა დავასპავნო. აუ ჩემი კაი. აუ. 30 რანგი მორტისი ია იაო. ოი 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 ოი. აუ, ბონი, ზედმეტები ხო არ მოგდის? უი, მე მოდის ზედმეტები. დიდი ბოდიშით, დიდი ბოდიშით. დიდი არა ბოდიში, დიდი არა ბოდიში, დიდი ბოდიში. 570 580. სკოლა მე კაი ხანს არ დამეწყება. არ დამეწყება. იურა, დავიმატოთ. გაგისპამაო ჩემი კაი. კაი, ხო ეხლა ხალხო არ შეიძლება ვიდეოს როცა ვიღებთ არაფერი არ შეიძლება. ნუ ჩემთვის. ხალხო ეს მაინკრაფტში რამდენიმე მოვიფიქრე ბრაულერი, არა ბრაულერი ვერ გამოვა, მაშინ ბევრი ისინი მჭირდება ხალხი და ჩემი კლასელები თან. აი, მაგენი და არ იქნებიან თანახმა. მაშინ მე ერთი 7 ტრილიარდი დაიკომ და მყავდეს. არ გადარჩენის survival-ის ეპიზოდი შემიძლია, გადარჩენის ეპიზოდი ვთქვი. აუ ბო! რომიჩიკ. ანუ ისი ნახევარზე ცეცხლ მიშვებს? არა, არ იზრდება. ბუმ. ბომბაჯა. 30 რანგზე რა ვერ აიქაჩა ეს მორტისით. ესა წყალი ჩვენი მორტისი ვერ აიქაჩა 30 რანგზე ხალხო. და ხლა თუ დაალაიქებთ მეორე ადგილზე გავალ. თუ დაალაიქებთ. თუ არ დაალაიქებთ მესამეზე გავალთ. ხალხო ეს პინი მორტისიდან მაქვს. აბა აქ მოდით. ჰა ჰა ჰა. აუ ჩემი კაი, ეს რა ნუბია ვინმე. ჯობია მე ვიკემპერო. გული გამისკდა შე 29 რანკიანო. ხალხო ყველამ გლეჯეთ და განადგურეთ ლაიქის ღილკიბი აი ესე აი ეს ლაიქების ღილკიბი და უეჭველი მეორეზე ან პირველზე გავალთ ეხა. უეჭველი ასიანი მეორე ან პირველი ხალხო. მეორე ან პირველი. აი, ხა დავაი ხალხო მეორე ან პირველი. ან საერთოდ არა. არასწორი ხელი აიწია, მაგრამ წავალ სხვებს მივხედავ. ახლა ჩემი ან თუ მეკვდება ამ ბუჩქებში შესვლა მომიწევს. მაგრამ ჩემი პირიქით კლაუს უნდა მithქო და სახე გააზრეს. ნაის. უპს, უპს, მე. უპს. უპს. ერთხელაც არ მოვკვდი რომ ეხლა მოვკვდები აუ, ენა მაქვს იმენა რა. სიკვდილს არ ვაპირებ, პუფსიკ! ნუ პუტკნა მიგულისხმე. მე რო გაგაცოცხლეს არ მასაცოცხლებ რა ხდება ბიჭო? მიდი ეგრე რა. აუ ჩემი. ვახ, ჩემი ვახ, ვახ, ვახ. ერთი ბიბი რო 30 რანგზე ვქაჩო, იმიტომ რომ ბიბის დიდი HP აქვს ხალხო. ორი თიმი რა ვერ დარჩა. სახე უნდა წამაძნო ყველას. თუ მაინდა მას ჩუთად არ ბაიძის ნაპოლეონის ფული ჩაურუცხე. 1000 ეს მომკლა, 1000 ეს მომკლა დავი. ლა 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 ლავა ჩიქენ ჩიქენ ლა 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 ლავა ორი კაცი დარჩა, აი ესე იგი ხალხო დაალაიქეთ ასიანი. ეხლა მოვიგებთ თუ არა მნიშვნელობა არა აქვს. აი ამ ლეონს სახის წავაძრ ვიცი, მაგრამ სახე რო წამაძრო ეგ ვიცი. ეგ მოკალით, ეს მოკალი და სულ ლეონს სახეს გავაძრობთ ისედაც. ანუ ხა ძალიან დაალაიქეთ, ესე იგი პირველს გავედით ხალხო. ესეც ჩვენი 30 რანგზე მორტისი. ხალხო, დღესათვის ეს იყო იმედია მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქებთ, გამოიწერეთ, არა გააქტიურებთ ზარის ღილაკს და გემშვიდობებით. აბა ჰე და აბა ჰო, ნახვამდის.